აჟიმჩირი აკუბასა კია მოხდა აღაბში. ეს აფხაზური ვაზის სხვადასხვა ჯიშის სახელებია. Ბევრი მათგანი მოსახლეობას უკვე აღარც აფხაზეთში მოჰყავს, აღარც მის ფარგლებს გარეთ. მეღვინეობის დღევანდელი ტენდენცია ვაზის ძველი და იშვიათი ჯიშების მოშენებაზეა ორიენტირებული. აქედან გამომდინარე სპეციალისტები ისეთი ნარგავების პოპულარიზებასაც ცდილობენ, რომელიც მაინც და მაინც ფართოდ გავრცელებული არ არის. ვაჟე გოცირიძე წლების განმავლობაში მუშაობდა აფხაზეთში და ახლაც ცდილობს აფხაზური ვაზის ჯიშები არ დაიკარგოს. 2006 წელს მოახერხა და 15 ჯიშის ნერგები აფხაზებს საკოლექციოდ გადასცა. აფხაზეთში საკმაოდ დიდი რაოდენობის ჯიშები, მაგალითად მიხეილ ბალას, რომელიც 1806 წელს გამოსცა ვინაგრადასტო რასი, რუსეთის მევენახეობა, უბრალოდ მეღვინეობა ერქვა. იქ ჩამოთვლილია 65 აფხაზური ვაზის ჯიშის სახელი. ეს ჯიშის სახელები, მაგრამ სინამდვილეში მე-19 საუკუნის ბოლოს, როცა საქართველოს ამპელოგრაფიული კვლევები დაიწყეს და ერთიანად გადიოდა ეკა აფხაზური ჯიშების კვლევებიც იყო და დაფიქსირებულია 35-მდე აფხაზური ვაზის ჯიში. ვაჟე გოცირიძე ამბობს, რომ სამწუხაროდ ახლა ამ ჯიშებს აფხაზეთში სამრეწველო მიზნით არ იყენებენ. თავის დროზე შეიქმნა სადედე ნაკვეთები, მაგრამ კონფლიქტური ვითარების გამო საქმე შუაგზაზე შეწყდა. თუმცა ვაჟა გოცირიძე ომის შემდეგაც იყო ჩასული აფხაზეთში. კარდაკარ დადიოდა და გლეხებს ეუბნებოდა, რომელი ჯიში იყო. საუკეთესოები, ეს არის თეთრი საღვინე ჯიში ავასირყვა, ხაფშირა და წითელყურძნიანი ჯიშები, კაჭიჭი, აჟემჩირი, ათვიჟი. აი ეს ჯიშები, აი საფერავის ტიპის ღვინოს იძლევიან. ამ 35 ჯიშიდან დარაიონდა 5 ჯიში. ერთი სუფრა ჯიშია აჩკეკეში, აფხაზური ცხენის ძუძუ. დანარჩენი საღვინე მიმართულების ჯიშებია და იძლევიან მაღალ ხარისხოვან ჯიშებს. საგურამოში ჯიღაურას სანერგე მეურნეობაში 11 აფხაზური ჯიშის ვაზის ნერგია. ჯერჯერობით მხოლოდ ერთი მათგანისგან, ახარდანისგან დაწურეს ღვინო და საკმაოდ კარგიც გამოუვიდათ. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ზოგადად ამ ჯიშებს აქვს პოტენციალი და მათი ფართო მოხმარებაში გამოყენება შეიძლება. თვითონ აფხაზური წარმოშობის ვაზის ჯიშებიდან ითვლებოდა, სადღაც მათი რაოდენობა 18-20 ცალი იყო. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ეს ჯიშები, ძირითადად უფრო წითელი ყურძნიანი ჯიშებია წარმოდგენილი ჩვენ საკოლექციო ნარგავობაში. ძირითადი მიზანი ეს არის შენახვა, რა თქმა უნდა. მეორე მიმართულება ეს არის მათი სარგავი მასალის წარმოება. გვაქვს ჩვენ სანერგე, რომელსაც გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავამრავლოთ აღნიშნული ენერგები იმ შემთხვევაში, თუ იქნება მოთხოვნა შეზღუდული რაოდენობით თავისთავად. გარდა ამისა, მიმდინარეობს კვლევა, ამპელოგრაფიული კვლევა ბიოლოგიური სამეურნეო თვისებების შესწავლის კუთხით თითოეული ჯიშებისა. ამ ეტაპზე ეტაპობრივად გავდივართ სხვადასხვა ჯიშებს და ჩასმულია აფხაზურ ჯიშებიც, რომ მათი შესწავლაც განხორციელდება. რათა მათ თავისებურებები მეტნაკლებად ამ რეგიონში, ამ პირობებში დავინახოთ. რა თქმა უნდა, ეს ჯიშები ვერ გამოავლენენ იგივე თვისებებს, როგორსაც ავლენენ თავისი გავრცელების არეალში, მაგრამ ამას თქვა პირველადი აზრი და იდეა, თუ როგორია მათი ქცევა, პრაქტიკულად შეგვიძლია ამ კვლევის ბაზაზე მივიღოთ.